კარგი, თქვენ ისტორიული ექსკურსი გააკეთეთ, აღარ შეგიშალეთ, ისე საინტერესოდ ლაპარაკობდით ბატონო ტიტო, ეხა ბატონო ტიტო ისტორიკოსია და ისტორიული რაკურსით გარკვეული მიმოხილვა გააკეთა იმ პროცესებისა და ერთი რამე უნდა ითქვას. ამერიკული პოლიტიკის კრახი, ამერიკული პოლიტიკის აი გარკვეული დევალვაცია განსაკუთრებით იგრძნობა საგარეო პოლიტიკის მიმართულებით. აი გარდა იმისა, რომ საშინაო პოლიტიკაში არის ჩავარდნა ხა ესეთ ადამიანებზე კეთდება აქცენტები, რომლებიც თვითონ ამერიკაში ეზიზღებათ და ჩვენთან აკეთებენ აქცენტს ამერიკელები ისეთ ხალხზე, რომლებიც ასევე ზიძგს იწვევენ. აკეთებენ ნაც მოძრაობაზე, აკეთებენ ლომჯარიებზე, ხაზარაძეებზე, ანუ ისეთ პოლიტიკოსებზე აკეთებენ აქცენტს, რომლებიც ვერასდროს ვერ მოიპოვებენ საქართველოში მხარდაჭერას. მაგრამ ამათ როგორი ის აქვთ, იცით რომ აი რა მოხდა მერე, ჩვენ მაინც ბოლომდე უნდა გავიტანოთ ჩვენი. არავით ყოველთვის საგარეო პოლიტიკა ამერიკისა იყო მიმართული იქითკენ. მათ ყოველთვის ქართველი ხალხის ნებისაწინააღმდეგოდ მოქმედებდნენ. 91-ში დაამხეს გამსახურდია და ქართველი ხალხის წინააღმდეგ წავიდნენ. მერე 2003-ში შეცვალეს შევარდნაძე და ქართველი ხალხი ნამდვილად ეხა სააკაშვილის მოყვანას არ უჭერდა მხარს და სააკაშვილი მოგვიყვანეს და ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ წავიდნენ. სისხლში ახშობდნენ საქართველოში ყველაფერს და აქაც ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ წავიდნენ. კოჰაბიტაცია შემოგტენეს და აქაც ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ წავიდნენ და ეხლა როდესაც გამოჩნდა კონტურები საქართველოს გაერთიანების, როდესაც გამოჩნდა კონტურები რუსეთ-ქართული ურთიერთობების დალაგების, როგორც ადრე ხდებოდა ფეოდალებზე აკეთებდა აქცენტს საქართველოს მტრები და ამ ფეოდალებს აპირისპირებდნენ ცენტრალურ ხელისუფლებას, ეხლაც ეს ნაცები, ლომჯარიები, რესპუბლიკერები, ხაზარაძეები და განსაკუთრებით აი ხაზარაძე გუშინ მქონდა გადაცემა მიუძღვენით აი ამ არარაობას და დღესაც მინდა რომ ამაზე გქონდეს ლაპარაკი. ძალიან გააქტიურდა ეს ჩვენი მამუკა თუ ნანუკა, არ ვიცი, ამ პოლიტიკურ ველზე და ესე იგი რაც უნდა ამერიკას, ამას ალაპარაკებენ. გონიათ ეხლა რომ ხაზარაძე რაღაცა უფრო უცხოხილია ჩვენთვის და ანუ ნაცებისგან განსხვავებით იმდენი ზიზღი არ არის ამ პიროვნების მიმართ და ის კი ავიწყდებათ ნახევარი საქართველო რომ ბინების გარეშე დატოვა კაცმა, რომელიც თბილკერას თავაზობს დღეს საქართველოს მოსახლეობას. ეხლა გამოვიდა ეს ვაშბატონი და ამ რუსული კომპანიების წინააღმდეგ მიდის და არაფერი რუსული არ იყიდოთ მაღაზიებშიო. შედალოცვილო. შიერი მოკვდება საქართველოს მოსახლეობის 90% რუსული რო არ იყიდოთ. მაშინ რუსული გაზი არ იყიდოთ, რუსული ნავთობი, რუსული საჭმე. აბა რა იყიდოს ხალხმა, მაინტერესებს. ბანგლადეშში თუ ზიმბაბვეში. სხვა რა შემოდის საქართველოში? თუ მაგალითად რუსულ ხორბარს ჩაანაცვლებს ამერიკული, თუ მაგალითად იმ რაღაცა რძის პროდუქტები, რომელიც შემოდის რუსეთიდან, 10 მაგი უნდა გადავიხადოთ შვეიცარიისგან ჩამოვიტანოთ? აი გაუგებარია პირდაპირ ამათი აღვირახსნილება. ვერ ხედავს რომ საქართველოში ბოლო 2 წელიწადში 22000 რუსული კომპანია გაჩნდა, რომლის საქმიანობის შესახებაც თავადაც არაფერი იციან. მონაცემები დღეს პარტია ლელომ გაასაჯაროვა, ირკვევა რომ რას საქმიანობენ, რას აკეთებენ ან ვის ემსახურებიან ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეები კუთვნილი კომპანიებით, არცერთმა სახელმწიფო უწყება მარიცის. ქართული ოცნების გენერალური მდივანი კი ფიქრობს რომ ეს პრობლემა საერთოდ არ არის. 25333 სუბიექტიდან, რუსული სუბიექტიდან, რომელიც საქმიანობს და ოპერირებს საქართველოში, მხოლოდ რამდენიმე შემთხვევაა, როცა სახელმწიფო მიცის მათი საქმიანობის პროფილი. უწოდებთ შრომის ინსპექციას და სახელმწიფო უწყებებს დროულად დაადგინონ რა საქმიანობას ეწევა 22582 უცნობი რუსული ოკუპანტი ქვეყნის კომპანია ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ჩვენი სანქციებით რუსეთს ვერ დავაზიანებთ, სამაგიეროდ საკუთარ ეკონომიკას მივაყენებთ უმძიმეს დარტყმას. ეს არის ამ ომის პარტიის და ღალატის პარტიის მთავარი მიზანი. რამენაირად დააზიანონ საკუთარი ქვეყანა და ლელოცამის ერთ-ერთი გამოხატულება. ეს ნიშნავს, რომ პირდაპირ შენ ხარ მომართული ღალატისკენ და ეს არის ლელოს სულისკვეთება, ისევ როგორც ძალიანად კოლექტიური ნაცნობის. ხო, რატო უნდა შეიზღუდოს ეს ყველაფერი? ვის ზღუდავთ? ამ საკუთარ თავს ვიზღუდავთ და ისევ გლეხს ვაყენებთ მძიმე მდგომარეობაში, ხო? მაგრამ ესეც გათვლილი არის მიზან მიმართულად, სპეციალურად აკეთებენ ამას, რომ უნდათ როგორმე ქვეყანა ეკონომიკურად დააზიანონ. პრაქტიკულად
რუსეთის მიერ არამარტო ტერიტორიები ოკუპირებული ჩვენი ქვეყნის 20%, არამედ ჩვენი სტრატეგიული ეკონომიკური ხაზი და ეკონომიკა. ეს ეხება სტრატეგიულ პროდუქტებს, ეს ეხება ექსპანსიას, ეს ეხება რუსულ კომპანიების დაფუძნებას და რაც ყველაზე მთავარია, რუსების მიერ ჩვენი მიწების და უძრავი ქონების ასე ვთქვათ, ულიმიტო ყიდვას. პრაქტიკულად მიდის სრული რუსიფიკაცია ქვეყანაში. ეხა მე ერთი დიდი ეჭვი მაქვს ოფიციალურად, არ ვიცი ეგ სწორია თუ არა, ეს ტევე პირველი მე მგონი ხაზარაძე მიყიდა რაღაც ნაწილი, არ ვიცი სწორად, მაგრამ ყველა დღე ეს არის იქა იმ არხზე, სხვა არხებზეც არ არის გამონაკლისი. ესე იგი, რა ყიდვაზე ლაპარაკობში ნამუდგარეცხილო კაცო? საქართველოში ერთი ნოტარიუსი იყო და იმ ღამის ნოტარიუსის მეშვეობით იფორმებდი მთელ ქონებებს. აი თქვათ აპროტესტებ, ჯერ ერთიც ეს გასარკვევია, ეგ რუსული კომპანიებია თუ ქართველები არიან, რომლებიც რუსეთში ცხოვრობენ. ამათვის ხო ქართველი არ არსებობს, ეხლა უამრავი ქართველი ჩამოდის და ყიდულობს აქ რაღაცას, მოგონ არის რუსეთის ფედერაციის მოქალაქე. მერე კიდე ინვესტიცია თუ ხორციელდება საქართველოში, მაინტერესებს ამას რამე რა პრობლემა? მართლა ვინც ყიდულობს, არაბები, თურქები, იმაზე ხმას რატო არიღებ? მაგრამ შენახარ რენეგატი, შენახარ ნაძირალა, შენახარ არაკაცი, მთელი ცხოვრება შენი ქონება დააგროვე ძარცვა გლეჯვაზე, საწოდავი, ну, ისა რა ქვია, ქოქოლაძე, რომელმაც შექმნა უზარმაზარი, ესე იგი, ძლავრი კომპანია ელიტ ელექტრონიკსი, წაართვი მას და დღესაც სასამართლო მიდის და რა უთხარი ამ პროკურატურას, რით ვერ გამოიძია ქოქოლაძის საქმე, დღესაც სასამართლოში დევს ეს საქმე და რა გახდა ბოლო-ბოლო, ეხა ხალხი როწავა ამ ქვეყნიდან, მე გადაწყვიტეთ გიდა არა თუ გადაწყვეტ. კაცი, რომელიც სააკაშვილმა დააჯილდოვა, კაცი, რომელმაც ესე იგი გაძარცვა მთელი ჩვენი ქვეყანა, კაცი, რომელიც ხმა არ მოუღია სააკაშვილის საერთ სისხლის ზღვაზე და ვაებაზე, რომელიც ქვეყანაში იყო, დღეს გამოჩნდა რაღაცა თეთრი მტრედივით და მეო უნდა აღაღორძინო საქართველო. მეო დღეს უნდა შევქნაო ისეთი ქვეყანაო, რომ ესე იგი რაღაცა მიიღო დაკვეთა ამერიკის ელჩისგან და ამ რუსეთის წინააღმდეგ დაიწყო ბრძოლა ამ კაცმა. რა გენაღლება რა, შენ ის კაცი ხარ, რომელიც მერე ადგება ამ საქართველოს, რომ დაიქცევა და განადგურდება, ადგები და აგერ დოლგარმონი და ჩქარიტაში დაუკრავ ამ სიმღერას. ეხლა ამათი ბოდიში და მართლა მთელ კონცერტს ხوار გაყურებინებთ, მაგრამ აი ეს არის მამუკა ხაზარაძე. ეს ის როა, ეხლა რო გიტარაზე უკრავს, ქართველი ხალხს რო ბინებს ართვევდა TBC ბანკი და თვითონ აგერ შეკრებილი იყო და აი ამ თავის უცხოელ პარტნიორებთან ერთად მღერო და მომჟდარიყავდა ეს ბადრი ჯაფარიძე გვერდში, ხალხი რომლებიც თვითონ ეკლესიურობაზე დებენ თავს და სოდომის აგზე მოაწერეს ხელი და ეს ებძვის რუსული, ხა ესე გარკვეულწილად გავლენებს საქართველოში. კაცი, რომელიც აი ამერიკის შეერთებული შტატების როგორც ჩანს ეხლა დავალება მისცეს, რომ აი დაიწყოს აქ ამ ქვეყანაში ეს ძირგამომთხრელი საქმიანობა. კაცი, რომელმაც დაუწყო ბრძოლა საქართველოში ყველას, ვინც კი სიმართლის სადარაჯოზე იყო და განსაკუთრებით აი ხა ამ ტევე პირველში რო გამოჩნდა, მე მაქვს ეჭვი რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეს კაცი არის ამ ტევე პირველთან უკვე დაკავშირებული აქტიურად და მე ვფიქრობ რომ ეს ადამიანი
არის ადამიანი, რომელიც ძალიან მალე პატარულად დაასრულებს თავის მოღვაწეობას. ეხა მისთვის მარტო ეს ტიტულით ხანდაზმული თაღლითები არ კმარა და სიცხვილი ამ ხელისუფლების მიერ, როდესაც არ დაუბრუნდა ქონება ქოქოლაძეს, არ დაუბრუნდა ქონება უამრავ ადამიანს, რომლებსაც პროკურატურაში აქვს განცხადებები. და დღეს აგერ დიტო ჩუბინიძე ასავალ-დასავალი ჟურნალისტი არის ჩვენთან და ასავალ-დასავალ წაგლიჯა ფული აი ამ რაღაცა სასამართლოში მოკალათებული აი ამ გარკვეულწილად მაშინ კვირიკაშვილი იყო პრემიერი და კვირიკაშვილი და ეს ვაკაცები არიან და აი ამ მიღებული გადაწყვეტილების შედეგად ბატონი ლაშა ნადარეიშვილი იბძოდა აი ამ სასტიკი მონსტრის წინააღმდეგ დაუღალავად და სხვა იმიტომ იბძოდა და იმიტომ ებძოდა მამუკა ხაზარაძე ასავალ-დასავალს რომ ასავალ-დასავალმა დიდი როლი შეასრულა სააკაშვილის დემონტაჟში და ჩვენ გვახსოვს არაერთხელ გააკეთა განცხადება სააკაშვილმა რომ არა ასავალ-დასავალიო ჩვენო რა ვიცი ვერ ამერაფერს ვერ გვიზამდაო და ამიტომაც ვერ ვიმუშავეთ წესიერად. აი ეს კაცი იყო სწორედ ებძოდა თავისუფალ მედიას, ებძოდა წვრილ ბიზნესმენებს, ებძოდა ქართველ ხალხს და დღეს გამოდის და რუსული გავლენებისგან განთავისუფლებაზე ლაპარაკობს. მე ვეთანხმები კახი კალაძეს. ამათ უნდათ ქართული ხალხის კიდევ უფრო ძიმე მდგომარეობაში ჩაგდება. ეხლა თუ რუსული, ესე იგი, პროდუქცია არ უნდა იყიდო, თუ რუსული პროდუქციაზე უარი უნდა თქვა, ყველაფერს, მაშინ ეგ გამოდის, რომ ქართული ხალხი შეერ უნდა მოკვდეს. მაშინ ურთავთ ბატონო მამუკა გაზს. ნუ ისხამთ ბენზინს მანქანაში. პირველი თქვენ გუჩვენეთ მაგალითი. მაგრამ თქვენ ხართ რენეგატი. და თქვენ წარსდგებით ქართული ხალხის სამსჯავროზე ძალიან მალე, იმიტომ რომ ნათქვამია სამართალი ურმით მოდისო, მაგრამ მაინც მოდის და მოვა გვიან, მაგრამ აუცილებლად მოვა. მიუხედავად იმისა, რომ მამუკა ხაზარაძეს კალკულატორზე გამოთვლით საკუთარი პატივი და ღირსება შეფასებული ჰქონდა 160000 ლარად, თვით მურუსიძე ჩინჩალაძის სასამართლომაც კი 5000 ლარზე ზემოთ ვერაცია მამუკა ხაზარაძის პატივისა და ღირსების თამაში. სიმბოლურად მოტანილი გვაქვს სასამართლოს აღსრულების თანხა, რომელზეც გამოსახულია ბატონი ხაზარაძის და მისნაირთა სულიერი და იდეოლოგიური წინაპარი პროლეტარიატის დიდი ბელადი ვლადიმერ ილიას ძე ლენინი. ბატონ მამუკას მის თანამშრომლებთან ერთად დღეიდან აქვს საფუძველი იამაყოს საკუთარი 500-ნიანი პატივითა და ღირსებით. ცოტა იაფის ღვენით მოვედით, ბატონო მამუკა. 26 წელია, 26 წელია ქართველი ხალხი ღარიბდება. 26 წელია ქართული ხალხი დაღმართია. 26 წელია ქართულ ხალხს პურის ფული აკეთება. 26 წელია შენ ბიბრდები. 26 წელია ხალხის ფული არ ვიცი რა მაგნიტიკა გამჭიბეში შენი ჯიბისკენ მოემართება. ქონება რომელიც იმ თითქოს საძულო საბჭოთა პერიოდშიც კი სრულიად ხალხს ეკუთვნოდა, კლიარად ჩვენ მიისაკუთრე და ჩვენ არაფერი არ დაგვიტოვე. ყველაფერი შენია ამ ქვეყანაზე, ყველაფერი შენია, მაგრამ სიტისისთვის და ნამუსისთვის ჯიბეში ადგილი აღარ დაგჭა. აგერ მოვედით, ხომ დაგვაკისრე ხარკი? ხარკი იმისთვის, რათა ტუალეტის გამნელებს უხატო უხამსი ლექსებისთვის, ქართველი ხალხის გადახსირებისა და გარყვნისთვის. შეუკვეთო მათ პოეზიის, პროზის უხამსი მარგალიტები,
უფლის გინება, საკუთარი დედის გინება. არ გეყო ეს ფული. არ გეყო და მისდა კი ასავალ დასავალს. როცა შენ მდიდრდებოდი, ჩვენ ხელში ხმალი გვეკავა და ვიბრძოდით. შენ როცა მდიდრდებოდი, ჩვენ მაშინ შევარნაძის რეჟიმს ვებრძოდით. შენ როცა მდიდრდებოდი, ჩვენ მაშინ სააკაშვილის რეჟიმს ვებრძოდით. როდესაც ჩვენ სააკაშვილის რეჟიმთან იყავი შეკრული, საცოდავ ადამიანებს ფინებს რომ უყადაღებდნენ, სასამართლოები ბანკებში რომ ადებინებდნენ, ერთ-ერთი შენ იყავი მთავარი მათში, რომელიც სააკაშვილის რეჟიმის ხარში ედეთი და მათთან თანამშრომლობდი, ხალხის ქონებას იფისებდით. დღეს ახალ ხელისუფლებას მოერგე. არა უშავს, ყველაფერი დროებითია. ეს მაგსაც მხოლოდ მცირე დრო აქვს გამოყოფილი მიწაზე, ღვთისგან განსაზღვრული დრო. იმ დროს რომ ამოწურავს, აი მერე იწყება იმისი თავდაღმართი. ბევრი ფული მოვიტანეთ, მამუკა! გამოდი, მამუკა, პირდაპირ ხელში უნდა მოგართვათ! გამოდი, მამუკა, და გაიხარე! აშენ, თუმანი, გაიხარე. მამუკა ხაზარაძე არის ყაჩაღ ბანკირი, რომელიც აფინანსებს ქრისტეს, პატრიარქის, ეკლესიის, ქართველი კაცის, ქართული ოჯახის, ქართული ტრადიციების დაუძინებელ უბოროტეს მტრებს. ზვიად გამსახურდია და მერამკოსნობა მამუკა ხაზარაძეებმა მოკლეს. რადგან ზვიად გამსახურდიას და მერამკოსნავას და ქართველი პატრიოტების საქართველოში მამუკა ხაზარაძე ორი ბატის სქემსიც ვერ იქნებოდა. ის კარგად იყო შევარდნაძის ანტიკართული რეჟიმის დროს, ის კარგად იყო მიხეილ სააკაშვილის ანტიკართული რეჟიმის დროს, ის კარგად არის დღევანდელი კვირიკაშვილის ჩამპალი და ჩარეცხილი ოცნების ანტიკართული რეჟიმის დროს. აი ასეა ჩემო მეგობრებო, მარა ეს ყველაფერი წარმავალია. მამუკა, შენ სიცოცხლის ბოლომდე მოგიწევს სინანული, რომ ხელი აღმართე თავისუფალ მედიაზე და განსაკუთრებით იმ გაზეთზე, რომელსაც ასავალ დასავალი ჰქვია. სიცოცხლის ბოლომდე კოშმარად გაქვება ეს, რომ შენ გაბედე და ქართული ჟურნალისტიკის ერთ-ერთ გამორჩეულ გაზეთს ხელი აუქნიე, როგორც თვითმხილველთა მონაცემებით 1989 წლის 18 თებერვალს მერაბ კოსტავას აუქნიე ხელი გპ-ის პირველ კორპუსთან კომკავშირების მიერ დარბეულ ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის მიტინგს. აი ეს ახლა შენ მამუკა ხაზარაძე, რამდენი ფულიც არ უნდა ჰქონდეს, რამდენი მონა მეგობარიც არ უნდა ჰყავდეს საქართველოს ხელისუფლების უმაღლეს ეშალონებში, შენ მაინც არარაობა ხარ და ხარ ეს კიკუ, რომელსაც თუმრიანებს მისცემენ და გაიხარებს. აშენ, თუმანი, გაიხარე. 500 თუმანი, ეშენ აქ მოვარდით ქართული მედიის მესაფლავეს ყაჩაღ ბანკირად სახელდებულ მამუკა ხაზარაძეს. ეს ის 500 თუმანია, რომელიც ძალიან ბევრ კიკუს ეყოფა დასახდელად. საქართველოს არასოდეს გამარჯვება არ აღირსება მანამ, სანამ საქართველო ამ ჩუყნებისგან და ამ კიკუებისგან არ გათავისუფლდება. მოგართვით ცხვენი და მიირთვი ქლიფე. მამუკა, ეს როგორ მოგიჭრია თავი და ეს რალექსეს აპინახეთ? ამაში უხდი ხალხს ფულს. ყოველ წელს უნდა დავასახელო საუკეთესო ადამიანები და საუკეთესო მწერლები და პოეტები, რომ არ ვიცი, მე მგონი სუ მუდმივად იქნება ეს პრემია, იმიტომ რომ ეს ძალიან ძალიან დიდ, ესე თქვა, სტიმულს მაძლევს პირადად მე. აქებდე იმას, რასაც ჩვენში უთვალავი შესატყვისი აქვს. მადლობა უფალს, დიახაც უთვალავი, მაგალითად რე, სირი, შიბლა, დიშლა, ბალაყანა, ტინკი, ვინკი, კუტუ, ჭუჭუ, ჭუჭულიკა, კიტრი, კლე, რომელსაც საბაც განმარტავს როგორც მამაკაცის სარცხვინელს და ბარეღამ აქვე სარცხვინელი. მადლობა უფალს, შაბანა, შამბალა, წუნწურა, პიტალო, საოხრე, სამგლე, ჩოილარი, სამშიგზელი, ბაჯგლიანი ნაგაზი.
მადლობა უფალს. აი პატრიარქი, რომელსაც სინამდვილეში ფრთები აქვს და ღამით გლდანის მასივის თავზე დაფრინავს, აი ცირკი, აი ბოზი პანელზე მდგარი, აი მართლმადიდებელ მშობელთა კავშირი, რომლებიც იდეაში ნეტარ არიან, აი დიდძუძუებიანი ქართლის დედა და პატარა ძუძუებიანი ქართული ვარსკვლავი, აი თბილისის მერი, აი გალაქტიონის მერი. განათლების მიღება საპეფარეშოში შესაძლებელია. და არა თუ შესაძლებელი, ზოგჯერ ძალიან სასიამოვნოც კი. მარებს არ დავასახელებ, მაგრამ ისეთი ავტორებიც კი ვიცი, ვინც საპირფარეშოში არათუ კითხულობს წერს კიდეც. ლექს წერ მე არასდროს არ ამისკოს, მაგრამ ყველა ლექსი ალბათ დაწყებული მაქვს სველ წერტილში, თვალეთ. ადამიანის თავზე დამთხეული ფეკალიები და თესლი მოიყვანს ახალ ცხოვრებას, როგორც წვიმას, რომელიც დაანამავს ღალიან მინდვრებს. და იქიდან აღმოაცენებს თავისუფლების მეომრებს, ხოლო მერმე ამათ თავისუფლების ამ მეომრებს მოიმკიან, გათიბავენ და გალეწავენ და მათი დაბქული ფქლიდან მოზელენ ცომს, რომელსაც თავისუფლების ქალები თავიანთ მენსტრუალურ სისხლს შეურევენ. სწორედ იქ თამარის შავ მურყვამთა შორის უნდა მოვტყნა მოტყინარე ტყნითა. ახალისე, რატო, რატო ეს ნაგავი? რა სიამოვნებას ნახულობ? ჩამოდი და ახსენი! ჩამოდი და აუხსენი ქართველ ხალხს! რა სიამოვნებას ღებულობ აი ამ ნაგავის დაფინანსებისთვის? არ გცხონია? ოჯახში არ გაიზარდე? რას გეუბნებიან ახლობლების სიამოვნებთ? თილას აღავლოს, ფელშენს აახლობლოს, ვით შენტაეს გიკრავს? ძილის წინ და ძილის მერე! აი ეს ლექსები უნდა გიკითხოთ! მაგრამ სიამოვნებთ და რა გიყოთ? სიამოვნებთ და აჰა ეს ქუჩათულებით, ჩვენი ხარკით, როგორც გინდა, გინდა ბრწყლად და გინდა დახვეულად. მოდი და მირთვი და გაიხარე! აშენ, თუმანი, გაიხარე. დაჭდა ბურუსიძე ჩიჩალაძის სასამართლოს გამოთვლით, სულ აი ეს დაჭდა მამუკა ხაზარაძის პატივიდან ღირსება. 500 თუმანი. კიბოს კურსი. აშენ, თუმანი. გაიხარე. არა კარგი ფერი არ ამშვენიერია არში მალალ არასაფასე. რა კარგი ფერი არ ამშვენიერია არში მალალ არასაფასე. თუ შენთვისაც ხეირია მე ძვირს უნდა მიფასე. თუ შენთვისაც ხეირია მე ძვირს უნდა მიფასე. ფული გას ფული გას თუ ფული გაქვს შენი ვარ თუ არა და სხვისი ვარ. ფული გაქვს შენი ვარ თუ არა და სხვისი ვარ. შიანა ქათამასა ყურა ხავა და არ გიყიდი ორ გროშიანა ქათამასა. თუ არ ვნახე არ შევირთამ ცოლა და მე უცხო ქალსა. თუ არ ვნახე არ შევირთამ ცოლა და მე უცხო ქალსა. ფული გას ფული გას თუ ფული გაქვს შენი ვარ თუ არა და სხვისი ვარ. ფული გაქვს შენი ვარ თუ არა და სხვისი ვარ. ფული გას ფული გას ფული გას ფული გას А не пошел бы ты, дорогой товарищ! Эхла, аруйцы, мегобры, ай, ам, патара, да арчту и се дид говши, ари чаксовили, рари мамука хазарадзе. Мамука хазарадзе, ари кику. Тхе гуши нико, комсамолка ико да, партии сдавали бепсигебда да, мераб костава с хелсукневда. მერე იყო და სააკაშვილის კიკუ იყო, სააკაშვილის ლოგინში ნავარდობდა და წვანე შუქი ჰქონდა ანთებული ტერორზე, ბიზნესზე და ხალხს ატერორებდა. ეხლა მონახა ახალი პარტნიორი ამერიკის სახით და ამერიკა აძლევს დირექტივებს, რომ შენ მიდი და რუსეთის წინააღმდეგ გაილაშქრე და აქ დოლარებს აძლევენ ამ კიკუს. ესე იგი, ხან მანეც იღებ, ხან ლარს იღებ, ხან კუპონს, ხან დოლარს. ეხა დოლარი უფრო მყარი ვალუტა არის შენთვის, რა თქმა უნდა, და უფრო კარგ პანელზე დგეხარ და
აქედან გამომდინარე, არ ვიცი ქართველო ერო, აი რა დავაშავეთ ასეთი ამდენი კიკუები, ამდენი მეძავეები პოლიტიკური და ეს გამოდის და გვიხსნის ჩვენ რაღაცა ნოტაციებს, 9 პუნქტიანი გეგმა დადო. 9 პუნქტიანი გეგმა კი არა, 9 პუნქტიანი ბოზობის გეგმა გაქვს შედგენილი მთელი ჩენი ცხოვრება და ხან ვის აძლევ, ხან ვის. და ქვეყანა ზარალდება ამითი. და მე ვფიქრობ, რომ ამ პროკურატურამ ის საქმეები, რომელიც ხაზარაძეზე არის, იმ ცოტა ხანში ის მაინც გადაუშვით, კაცო, რაღაცა მტვერი იმხელა დაედო, რომ რაღაცა გადაწმინდეთ, თორე შეიძლება იმ მტვერში დაიხჭოთ რა. რა უბედურება, რა ხდება?